ამბავი მის შესახებ რომ ამ ვიზიტის ფარგლებში მოხდება სწორედ თავდაცვის უნარიანობის განკვეთების მემორანდუმის ხელმოწერა, ისევ და ისევ ვარშავის სამიტამდე ორი დღით ადრე, კიდევ ერთხელ ადასტურებს და ხაზს უსვამს ამ ურთიერთობის მნიშვნელობას და თანამშრომლობის მნიშვნელობას. ჩვენ მცდელობა არ დაგვიკლია მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ ეს ურთიერთობები ყოფილიყო წარმატებული. ქარტის ხდომა ტარდება მოგეხსენებათ დღეს თბილისში, რომელსაც სახელმწიფო დივანი და საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობენ და ქარტია თავისთავად სულ რამოდენიმე კომპონენტია, მათ შორის ერთ-ერთი წამყვანი კომპონენტი არის თავდაცვა და უსაფრთხოება, თუმცა დემოკრატიაც ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტია. ამიტომ ნახოთ.